მოგესალმებით ეთერში პოდკასტი ვინდრას ითხოვს. დღეს ჩემი სტუმარია ბატონი პაატა მანჯგარაძე, პარტია სტრატეგია აღმაშენებლის კინოლ მდივანი. მადლობა ბატონო პაატა, რომ მოხვედით. როგორც იცით, ფონდი ღია საზოგადოების მხარდაჭერით ახორციელებს პროექტს მარტ საჯულების საკითხებთან დაკავშირებით. ხვდებით პოლიტიკურ პარტიებს და მათგან ვიგებთ შეხედულებებს მარტ საჯულების საკითხებზე, პრობლემებზე და ამ პრობლემების მოგვარების რა გზები არსებობს მათი აზრით. Და უკვე ჩავწერეთ დაახლოებით 5 პოდკასტი სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს შევხვდით და აი დღეს შესაძლებელი გექნება, რომ პარტია სტრატეგია აღმაშენებლის ხედვები გავაცნოთ ჩვენს მსმენელს. მანამ უშუალოდ შეკითხებოდით, რა პრობლემები გვაქვს ჩვენ მართსაჯულების სისტემაში. პირველი კითხვა, რასაც უსაუბრობენ სტუმრებს, არის ზოგადად მართსაჯულების საჭიროებაზე და როგორც სასამართლო ხელისუფლება, როგორც ინსტიტუტი. როგორ აუხსნიდით ადამიანებს, რომელსაც სამართლებრივი ცოდნა არ აქვს, თან პოლიტიკური პროცესები და დარაინტერესებთ ამ ინსტიტუტის დანიშნულებას ქვეყანაში, ამით რომ დავიწყოთ და მე რომ გადავიდეთ უკვე უშუალოდ პრობლემთან დაკავშირებით ვისაუბროთ. მადლობა საინტერესო პროექტი ჩანს ნამდვილად. Про შევეცდები რომ როგორც იურისტმა და თეორიებში კი არ წავიდე, უფრო მარტივად დავხსნათ. ჩვენ ვიცით რომ საქართველოში მართლობა ხორციელდება ხელისუფლების დანაწილების პრინციპზე და ალბათ და სამი შტო გვაქვს. ხომ, საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო. ხალხი თავის ძალაუფლებას ანაწილებს ამ სამ ძირითად შტოზე. Და როგორც თქვა, საშინელი ტრაგედია მოხდა ბათუმში, ანუ სახდენის გამოსვლამ გამოიწვია ჩამოსვლა და კოლაფსი. ამ სამი სვეტიდან თუ ჩამოვშლით ორს, აუცილებლად მოხდება კოლაფსი და ჩვენ ახლა ამ რეალობის წინაშე სამწუხაროდ ქვეყანა ამ რეალობის წინაშე არის, რომ პარლამენტის საკანონმდებლო ხელისუფლების გაგრძელებას წარმოადგენს პირდაპირ აღმასრულებელი ხელისუფლება და აღმასრულებელი ხელისუფლების გაგრძელებაა სასამართლო ხელისუფლება. ფაქტიურად ურთიერთკონტროლის და ურთიერთბალანსის სისტემა, რაც უნდა იყოს სწორი მართლობითი ფორმისთვის, საქართველოში ჩამოშლილია და თუ უფრო სიღრმეში წავალთ და მე ამიყვარს ნახევარ სიმართლის თქმა, ამას ადასტურებს ის, რომ ქართული ოცნების იურისტი, შემდეგ ივანიშვილის იურისტი თადუმაძე, ბატონ შალო თადუმაძე, დღეს წარმოადგენს სისხლის სამართლის პალატის ერთ-ერთი ხელმძღვანელია, ხო? Ну, ზენაეს სასამართლოში, ვინც უნდა გადაწყვიტოს საკითხები, არის ერთ-ერთი მთავარი პირი. ამიტომ დობა ბუნებრივია საზოგადოებაში არ არის და ამას ადასტურებს არაერთი კვლევა, განცდა საზოგადოებაში არის, რომ სამწუხაროდ საქართველოში დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ქვეყანას არ აქვს დამოუკიდებელი და თავისუფალი სასამართლო. აი ეს არის, რატომ ჭირდება სასამართლო? ჭირდება იმისთვის, რომ კონდეს სამართლიანობის განცდა ქვეყანაში და მასორი მართლობის ფორმაში ჭირდება, მართლობისთვის ჭირდება იმისთვის, რომ ურთიერთბალანსის და ურთიერთკონტროლის დროს თუ წარმოიშვება საკითხები, რომელიც უნდა გადაწყვიტოს სასამართლომ, ესეთ დამოუკიდებელი ორგანო უნდა ქონდეს, რომელიც არ აქვს. ეს პრობლემა, რაც თქვენ ახსენეთ, ნდობის დანაკლისი ან საერთოდაც არ არსებობა, შეიძლება ასეც დავსვათ საკითხი. სოციოლოგიური კვლევები შეგვიძლია გავზომოთ. კითხოთ ადამიანებს, ნდობიან თუ არ ნდობიან სასამართლოს და საბოლოოდ მაინც კონკრეტული საზოგადოება წვეთს სამართლიანია თუ სანდო არის თუ არა სასამართლო, აქვს თუ არა მას ავტორიტეტი. მაგრამ გარდა აი ამისა, რომ რაღაცნაირი პოლიტიკური ზეგავლენების ქვეშ არის მოქცეული სასამართლო და მთავარ ინტერესს წარმოადგენს არა მართსაჯულების განხორციელება, არამედ მართსაჯულების პოლიტიკური მიზნებით გამოყენება, ამას გარდა ეს მთავარი პრობლემაა, ცენტრალური პრობლემა შეიძლება გამოვყოთ. კიდევ რამე პრობლემა ხო არ არის მართლმადიდებლო სისტემაში, რასაც თქვენ დაასახელებდით და მე ამაზეც ვიმსჯელოთ. ან ინსტიტუციური, ან სხვა. კი, არის, კი, ბევრი პრობლემა, მარტო ერთი არ არის, რომ პოლიტიკური ინტერესია და პოლიტიკურ ზეგავლენას განიცდის. ასევე ძალიან დიდი პრობლემა არის ტრადიციის არქონა, ხო, ქვეყანაში ამ სისტემის და მიჩვეულია გარდან დიქტატს. კლანურია მართლობა, თქვა, აი კლანი, მარტო პარტია მართავს, თქვა. იქ არის გარკვეული კლანები და ჩვენ თუ ავიღებთ თქვა შევარდნაძის დროინდელ სისტემას, უფროს ქვევით რა ჩავალ ხო კომუნისტების დროს როგორ საერთოდ როგორ ხდებოდა, ხო? ნაწილი იყო საერთოდ სასამართლო ხელისუფლება. ნახავთ, ამოვაჩენთ ესეთ რამეს, რომ მაშინ შევარდნაძის დროს მართალია შეიძლება ეს პირდაპირ დიქტატი არ იყო, მაგრამ გარკვეული გავლენიანი ჯგუფები მართავდა. იყო შემთხვევები, როცა კრიმინალები ახდენდნენ გავლენას სასამართლოზე და ამის არაერთი ფაქტია ახლა უბრალოდ დრო არ გვაქვს, რომ ეს დეტალებში შევიდეთ. იყო ფაქტები, რომ
criminalebs უფრო დიდი გავლენა ჰქონდა ვიდრე კონკრეტული პალატის ხელმძღვანელს ან საკასაციო სააპელაციო სასამართლოს ხელმძღვანელს. Შემდეგ შეიცვალა ეს გავლენები და პირდაპირ ვერტიკალს და ცენტს დაექვემდებარა ნაციონალური მოძრაობის დროს და ეს სისტემა ასე რაც იყო აწყობილი სრულად გადაიბარა ქართულ მოძრაობას. Რო ვთქვათ რომ ინსტიტუციური რამე რეფორმა შეგეთ განხორციელდა არა ის ხალხი ვინც იყო გარკვეული ვადი დანიშნული დანიშნეს უადოდ ფაქტიურად ანუ ხელშეუხებლობის გარანტია მისცეს. Ასევე მე განათლების პრობლემასაც დავასახელებდი ამასთან ერთად. Იმიტომ რომ იურისტი კვალიფიციური არ არის ისეთი შემთხვევა მოსამართლე, კარგი მოსამართლე, რომელიც გაიზრდება 5 წელში, 10 წელი, მინიმუმ 10 წლიანი პროცესი არის სასამართლო მშენებლობის პროცესი და სწორედ ამ დაგვეჩქარებინა ეს პროცესი ჩვენ პარტნიორებთან ერთად გავაკეთეთ მემორანდუმი ინიციატივა პარტიებმა, ჩვენი ინიციატივა იყო ის რომ შეიძლება და გვეფიქრა უცხოელ მოსამართლების შემოყვანაზე სააპელაციო სასამართლოს დონეზე. Არა იმიტომ რომ საქართველოს და ჩვენ არ შეგვიძლია, მაგრამ ვიდრე გავზდით და ვიდრე ამ ტრადიცია გვექნება, ცნობილი მოსამართლეები საზღვარგარეთის ქვეყნებიდან მოგვეწვია გარკვეული ვადით და რეზონანსულ საქმეებზე, მათ შორის პოლიტიკურზე და მათ შორის სხვა საქმეებზე ამ ადამიანებს მიიღოთ გადაწყვეტება. ასევე გვინდოდა უცხოელი მოსამართლეების პანელი იუსტიციის საბჭოსთან მოსამართლეების შერჩევის პროცესში. Ასეთი პანელზე თვითონ ჩვენ მუშაობდით ინოვაციების განვითარების ფონდი უკრაინაში არის, ვაშაძის ფონდია ეგეთი ინიციატორები ვიყავით ამის და როგორც პრაქტიკა მაჩვენა გაამართლა, ანუ ვეტოს დადების შესაძლებლობა ჰქონდა ამ ინსტიტუციას უკრაინაში და საქართველოშიც კარგი იქნება რომ იუსტიცია კონსტიტუციით არის განსაზღვრული თქვათ არჩევის წესებით, ახლა უცებ ვერ ჩავერევით ამ საკონსტიტუციო წესრიგში, მაგრამ სარეკომენდაციო ხასიათი რო ქონდეს იუსტიციის საბჭოსთან ასეთ პანელს, ძალიან მისასალმებელი იქნება რომ დოგმას სასამართლოს მიმართ გაზდიდა და გაზდიდა პროფესიონალებს ახლა. მე მგონი ამის შესაძლებლობა ჯერ კიდევ დაკარგული არ არის და უცებ ისერა თუ გვინდა ჩვენ სასამართლო. Საერთოდ ჩვენი მიდგომა არის ადამიანურ ენაზე თუ ვილაპარაკებთ და სასამართლოს თეორიაში არ წავალთ, მე არ მჭირდება ჩემს მიერ მართული სასამართლო, ან ვინმეს მიერ, მე მჭირდება სამართლიანი სასამართლო. იმიტომ რომ ჩემს მიერ მართული სასამართლო მაჩვენა წინა ხელისუფლების პრაქტიკამ, ხო, როცა თვითონ მართავდნენ, ის სისტემა ზუსტად გადაიბარა, სხვა უნდა ისე წარმატებით მართავდა და გამოიყენა წინა ხელისუფლების წინააღმდეგ და ეხლაც რაც ხდება პრეზიდენტ სააკაშვილთან დაკავშირებით, სწორედ ეს არის, ხო, მიტინგები ჭირდება ხალხს, აქციები იქნება საჭირო, რომ თავისმა შექმნილმა სასამართლომ არ გაასამართლოს რეალობა, ხო ეგ არის სინამდვილეში, რომელიც ქართულ მოძრაობამ კიდე უფრო დაკომდებარებული და მართადი გახარ. მე მგონი მაინც ბევრი პრობლემა არის და ერთ-ერთი არის სამართლებრივი სახელმწიფოს არ ქონის გამოცდილებაც საკმაოდ დიდი პრობლემაა და ზოგადად მენტალიტეტზეც ვისაუბრებ, განათლება და მენტალიტეტი საზოგადოებაში. სხვა შორის მიხეილ სააკაშვილი ახსენეთ, გამახსენდა ერთ-ერთი პოლიტიკური თეორია, რომელიც ამბობს და ხსნის მიმართავს პოლიტიკოსებს იმ ადამიანებს, რომელიც ცდილობენ ან პროცესში არიან შექმნან სასამართლო, ურჩევს რატო უნდა იყოს სასამართლო დამოუკიდებელი და ერთ-ერთი არის რომ როდესაც შენ კარ გავძალა უფლებას ერთადერთი ინსტიტუცია, რომელიც შენ დაგიცავს ან იმედი უნდა ქონდეს არის სწორედ სასამართლო. ამ პოლიტიკოსმა თავის თავზე იწვნია ესე გამოდის მისი არარსებობა და მისი გამოყენება. კი, ობიექტურები უნდა ვიყოთ ახლა, ერთ-ერთი საკითხია რომ რამდენად სამართლიანად არის თქვა და რაღაცა, მაგრამ მეორე არის რომ ქვეყნის ტრაგედია არის ჩვენ ქვეყნის, რომ 30 წლიანი დამოუკიდებლობის ისტორიის მანძილზე ჩვენ გვაქვს კლანური სასამართლო საქართველოში და ამას ამბობენ არა საქართველოს ქართველი ექსპერტები, ამაზე საუბრობდნენ ამერიკის სენატში და ჩვენ ვიცით რომ სასამართლო მართლმსაჯულების რეფორმის არ განხორციელების გამო საქართველოს დაედო ფინანსური სანქციები, რომელიც თვითონ არ მივიღეთ. სინამდვილეში უფრო ბევრი მაღალი პროცენტიან შეცხებს ვიღებთ, ვიდრე კონკრეტული გრანტი იყო სასამართლო რეფორმისთვის გამოყოფილი. ეს რო შევაჯამოთ ის პრობლემები, რომელიც თქვენ ახსენეთ, ერთი მთავრესი და ცენტრალური საკითხი, რომელიც მე რომელშიც ყველაფერი აისახება არის ის, რომ სასამართლოს არ აქვს ნდობა, ანუ ადამიანები იქნება ეს უკვე პოლიტიკური საკითხი თუ არაპოლიტიკური საკითხი, სოციალური საკითხებს რაც შეეხება, ადამიანები არ ენდობიან იმას, რომ გარდა ინდივიდუალურ შემთხვევებისა საბედნიეროდ რჩებიან სასამართლოში ადამიანები, რომლებიც ინდივიდუალურად კეთილსინდისიერ განწყობილებებს იღებენ და ამით ცდილობენ რომ რაღაც სისტემას
sistema gahalison, magram, sarcamșii, adamenii, snduba, argașnia, erti, da, mi-au redat tot conexiunea, dar is competenții, arseba, am competenții, arseba, albate, se ramdeni menea, era ce liba, șeful, da, tho, samartien, sa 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 Tavus plebis ahkvetis an gamoshvebis sakitsvatsats ganikhilavs minimumis adamiani unda ikos kompetenturi da protsesi ar unda gagzeldes imden khans rom azri dakargos martsadulebis ganxortsiereba da gadatvirtulobasats asakheleben kholme ertet problema romelits es kompetencia cheileba am problemas itsodes es gadatvirtuloba megoni khelunuri berketits ari tvart es gadatsilebulvadebi mere Amit ce uzliat roze gaulena muahtina, concret cu mosa martlevze, da, și el va bricheta tih NB, am lăsat rom, tu ca dați le bag și el va bi disciplinul de mi-a sacit ca ție, pas pauca tu mosa martlevze, da, tu ola menguni, ola zgadați le bag, da, ola disciplinul de mi-a scoi șari, da, upro ca gati marteba, amit procese, bito, ca vag zile, tu ca ne-ați isa, ubrati arsebul, da, concret cu sacrebi, uras milioane, da, o se hebota, tu ca te-ai tam locul sa mai pași, da. Și tu ai arătat competentul meu, să mă aflăm ca nihilat, terminologii, nu știu, la bați gheare, spada, sa corporație, să mă aflăm și sigur se ulat, da? Ca dați uita, uras milioane, nicio ne-a visat pe tine. Es, sa ai chiloat să-ți cheba holme, ga, sa hilu el de randea de acus, sa s-a mă aflăm competenția, ta nimis paralelul adro, socialul urte tobi, proda upromra o perova nihteba, da? Is sa mă aflăm lebrui, si uce romeni, ar se vă obșeliba, Ese pierde pilul era sahal, deci am atribuit sodra sa ciro, de sunt special obas. Magram, sa bolugeam și ragat sneri, gamosauli, ar semna ce orice quit, ah, semne tu scholi, ma sam hlebi, chartua. Droibit, ok. Droibit. Sa rodo da masat gulismut, ho. Rom, ar se obsiseti samatli tradiții, cone cu ehnebi, romelic, Soplio și aris aghiarebuli, doctrina lurat, rom, jurisprudenția, mati, aris, uprometat sando, nebismeri, adgilidan, saidan, saruna, igos, modavem, care. Magram, mai mult, scone, kitha, mesmis, amisi, argumenti, rom, tuki, ce gvindaro, sa sam to strapa da ubnot, doba, si strapista, efectian, obistual, sa zresitari, sa giro, uchol, ma sam, hebi, ce am okana. Magram, kitha, mai mult, scone, asetiro, hoar, Mai întâi cum ar moide bine bine să cartelosi, ucum arse boli uristebi, romlebit. Și ele, masa martelor bătut un dodet, am dat mie nepsi. Vreau să cheltuiesc ușurite zrați bariere bi, să se martelor sistemul și masa cuadrat. Da, ara uțchoile bit ce au nătrut. Ara mă dise, am dat mie nepsi ce să zile blobarom, să martelian concurenția și mi, să martelian de concurentul. Procese și mi-i vor mânca, le-au vedea, isi nigah, trebuie să mă samartle, dar uțchoile bit, dar mereu el o dot rodis ca izde, va fi rodit tau. Nu, chestiile da, male, da, dobaro da va bruno, tu scol mă sama tlebs, i sebe, da o sa heleb. Chestiile ca da s-o ati sa șolebat, droibit sa șolebat, ma ra mama sta niarta ta uțile pe liarom, instituții urdoneze, vipicrot, sa cartelul și ta visupalile sa ma tlebs, sa ma tlebs, sa ma tlebs, da, majoris, sa ca nu de blodonezeț, pe vrei reforma da uci deba, fundamentul reforma, da, vei da, vei obiectul reforma, da, vei ot, Mă am gera, cartul lui Cinebus, care suflă vis, irobepsi, sa sama to heli suflă vis, tvat, tamu gide vlobis, tamu suflă vis, ha, standardi sa mahle vis, mă gândesc, sa nișna strom, am heli ce avic nota, clanska da va barot, ola pe kamu sa voli, da, bevri, șeile va vila para, ko tamu zi magram, mai în zgurt, da o sa helet, hoit, competenții sunt acolo, politicuri nebisarcona, tradiții sarcona, droși, Cale bici guri masa matlebis, site baza, ce le bai scalfe. Mă vom za tot. Proces, didi proces, e mem, e bebi cabro, aticeli mai instaci de ba. Magram, ta vorbi mudzra od ta, stagnația argamica, drugul stres, te barom, ismo sa matlebro, mai ce ne uli, cum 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 Chiar și eu cred că nu te-ai bine optimizat bolida, uadă tarian, dar nici nu le. Ai am halchis, zgan sistem, zgan smindas, mă gândesc la vida ce urmează. Magram, tăi subtă, jangba din unde șeu ușuat am sistemul și am zis la pară, pirom. Vi îmi adami as vin să te mint alura tundaro i costa vi subal da ipsa xuros. Samartal sta simartles. Ai am adami an ipsa condet arse bobi șase zile bătrăs. Am evitat rom, cel care uligamuna clisă biscarda.
სასამართლოში თავისუფალი ჟანგბადი, ანუ ეს სისტემა არსებობს, იმიტომ რომ თუ გარხარ კლანის ნაწილი ან ეწინააღმდეგები კლანს, შეიძლება სისტემამ გაგრიყოს და გამოგაძევოს საერთოდ სასამართლო სისტემიდან. ამიტომ ძალიან ბევრი ფუნდამენტური და ინსტიტუციური ცვლილება დაგჭირდება ჩვენ. Da, mă pikrob, rom politicul se bit, alian, ceketile bivar, ce e, ca tam, mintinare politicul procese bit, da, s-a samartut, titkos, mașini cu asem de bol, ce concretul e, case, e, ca tam, cam un cite, da, uși, de bol, turne, s-a martut, s-a martut, e, sunt da, ihos, ravit, tavari am muțana, un da, ihos, tavari s-a făcut, ha, un da, ihos, da, mă pikrob, alian, sudia, rom, e, hlați, mi-am hedevat, ai sit, hei, supleva, ai sit, trial, doba, cocks, ძალიან დიდი მუშაობა უნდა მიდიოდეს მარცხაჯულების რეფორმის მიმართულებით, რაც არ ხდება ფაქტიურად. არაფერი პარლამენტში ამ მიმართულებით ზურა არ არის. რამდენჯერმე დავაყენებ ჩვენ საკითხი უდულ კომიტეტზე, განხილული ყოფილიყო ჩვენ ინიციატივა ლელოსთან ერთად მომზადებული. ასევე შეიქმნა რაღაც სამუშაო ფორმატები, მაგრამ ერთი შეკრების იქით არ წასულა ეს პროცესი. ეს არის ძალიან ძიმე და ამით სარგებლობს, ასე ვთქვათ, არა მარტო კლანი ამით სარგებლობს, მართველი ელიტა, რომ ცა შეუძლია ტელეფონის ზარით გადაწყვიტოს და გავლენის ქვეშ ყავდეს მოსამართლეები. Ну, აბსოლუტური სამართლიანობა ალბათ თუ ისტორიას გადავხედავთ, სხვადასხვა ქვეყნების როგორ იქნებოდა, თქვათ, თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიას, ეს ნაბიჯ-ნაბიჯ აშენდა და მიაღწია იმ სტანდარტს დღეს, რაც გვაქვს და სულ მომყავს მაგალითად, როცა, თქვათ, ტრამპის მომხრეები შეიჭრნენ, თქვათ, კონგრესში, სენატში ამერიკის სენატში, ალბათ ბევრი სახელმწიფო, თქვა, პატარა ტრადიციის ჩვენაერი პოსტსაბჭოთა ვერც გაუძლებდა ამას, მაგრამ ის ისე დიდია ინსტიტუცია, რომ ისე მყარია, რომ არაფერს არ ნიშნავს, რომ პრეზიდენტი გიჭერს ხარს და სადღაც შეხვედრა. საერთოდ არ ნიშნავს. აი ესეთი მყარი ინსტიტუციები გვჭირდება და გვჭირდება მოსამართლეები, რომლებიც პოლიტიკას შექმნიან სასამართლო სისტემაში. გარდა იმისა, რომ თქვენ პოლიტიკოსები შეიძლება ცდილობდეთ ამგვარ საკითხებზე მუშაობას, მათ შორის ეს პოდკასტიც მიზნად იმას ისახავს, რომ თუ კი ადამიანებს აუხსნით პოლიტიკოსების დახმარებით ჩვენც სამოქალაქო სექტორი, ასე რომ ვთქვათ, რომ რა საჭიროება აქვს სასამართლოს, როგორია პრობლემები და როგორ შეიძლება რეფორმა დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი გახადოს სასამართლო, და თუ კი ადამიანებს რეალურად მოუნდებათ სამართლიანი სასამართლო, რაც არ აქვთ გამოცდილებაში. მე მგონია, რომ ინსტიტუციური გამოცდილება არ ნიშნავს უბრალოდ იმას, რომ არსებობს სასამართლოს ლამაზი შენობა და ასე შემდეგ. ინსტიტუციური გამოცდილება ნიშნავს იმას, რომ შენ ხედავ, როგორ მუშაობენ ეს ინსტიტუციები პერიოდულად და თანმიმდევრულად. და თუ კი ამას ცხოვრებაში ვერ გამოცდი, არც ინსტიტუციური გამოცდილება არ გექნება, როგორი კარგი სასამართლო შენობები ან პარლამენტის შენობებიც არ უნდა ქონდეს. ამის დანაკლისი შეიძლება განაპირობებდეს მათ შორის იმას, რომ ადამიანებს რაღაც სასამართლო თან სტკივათ და თან ისედაც არ სტკივათ, როგორც სხვა საჭიროებები, რაც მესმის. და ამ ქვეყანაში არსებული პრობლემების პრიორიტეტულობაც შეიძლება გასაგები იყოს ბევრი ადამიანისთვის. მაგრამ თუ კი ამ ადამიანებს მოვანდომებთ დამოუკიდებელ სასამართლოს და ერთხელ მაინც ვანახებთ, რომ აი რა არის დამოუკიდებელ სასამართლო, არ მგონია, რომ მერე კიდე მოისურვონ და დაუშვან. შემიძლია გავაგრძელო თქვენი აზრი, რომ გვიწევს კიდეც ამაზე ლაპარაკი, რომ თუ სწორ და სიღრმისეულ ანალიზს გავაკეთებთ, ის რომ ქვეყანაში უმუშევრობა არის, ის რომ ინვესტიციები არ შემოდის, ის რომ დობა არ არის, თქვა, ბიზნესის განვითარების კუთხით საქართველოში, მათ შორის იმის ბრალიც არის, რომ საქართველოს სასამართლო სისტემა არის ამ დღეში და დობა არ არის სასამართლოს მიმართ. იმისთვის, რომ ინვესტორმა თავისუფალი გარემოთ იგრძნოს ქვეყანაში და ინვესტიცია ჩადოს მილიონებზე, ლაპარაკი ხო? მას ჭირდება გარანტიები, რომ სასამართლო არის თავისუფალი და მიუკერძოებელი და მუშევრობაც გარკვეულ წილად და ინვესტიციებიც არ შემოსვლას სასამართლოს თავისუფალ სამართლიან სასამართლოს არ ქონის წილი ამ საქმეში ძალიან დიდია. ჩემი კითხვა რაშიც მდგომარეობს, მე როგორც სასამართლოს მომხმარებელი, ასე თუ ვიტყვით, და როდესაც გისმენთ ხოლმე პოლიტიკურ პარტიებს, რომლებსაც კონკრეტული ხედვები გაქვს, აი როგორი უნდა იყოს დამოუკიდებელი სასამართლო, მაგრამ და თქვენ ამბობთ, რომ მაგალითად შეიძლება ეს უცხოელებით დაუკომპლექტო დროებით და შემდეგ ისევ ქართველი მოსამართლეები ჩაანაცვლებენ, აი ამ პროცესის შემდეგ საბოლოოდ მივიღეთ ისევ ქართველი მოსამართლეებისგან დაკომპლექტებულ სასამართლოს,
cartuieli măsămatle biscan, an aramăsămatle, eurie biscan ta complexe buli. Iustiții sunt magle săpțos, da, merogort, adame romert, am temi tu arda interese buli. Picrop holme, da, eciuș, an kitchuș nici nemșo holme, ramdina dikneba, școala perim de grad, da, ahla, tagjot kitchuș, ce kitchuașim de gomare obstrom. Tu cum a gălțat dis reforme biromezit cu un sau brot da coaliție ușe tâhmebas miacțeit ham am să aici și când horțiel da da să bolo jamfi ai magazit atit lichemde giseuis isevarie să samartoși uprosto atit lichemde gise reforma zălășia razet cu un sau brot ramune gamoritxos momawalși istrom schwa clani argațindeva să samartoși cu un hele băi să da mene bis magazit ilustrația moțcotan schwa nairi metodit cauți mîndoți să se martoră de către arsebuli clanișcan, de clanuri zâla uprebiscan. Magram, rodzat am coala persgava că te-ai ști de vreun ime xoară de gasa că te băli rătz. Agar auis agar mișcăm și să zleblobas, rom ese clanuri zâla upreba mai pos. Chelși, dar mere politicosetan și să dos ști de vreun gătze bistele că băsân. Politicoșe biscara era tu care naxeret. Eduard Chaurda de smartul obișnuit, scuă, s-a zgomot de biciar, s-a bucurat. Scuă autoritatea bii afte. Ho, scuă autoritatea bii, dar își așa jos, s-a smartul de imat e urtiertos. Rarii s-a mișcat și l-am emgonero, s-a mișcat este timișnul un kit. Ho, am întrebat rom, rogul reformatorul nu gănu, horcelot, mos smartul bii romul bat, romul de ce am de gîkne ven, s-a smartul și de gata credau în s-a smartul istorias, și el bă scuă mos smartul bii mai udre romul sătz. Zala uprebis surulii amuzraudet, zala uprebis concentrații, da, matgana horcelon, isra se semi a horcele benahla. Aia miscan șemak au beli mecanismi hoar, logi picrebi, hedua hoar, doct. Hedua mi picrob, de am sa kit zaiat pomda mi picria, ce e rad guagliat cu at cartul sahemci poșii, albat samartlia nobis, samartlis miti, tozire blocuri de bas, agam la telebus sistemaș. Mi am gălitat, zalim, mă mulțumesc, ne budarom. Scolism e hidanve, șefunat, sapuzulebi, a iraze ce nu e hlopsau, protratul ce e deba samatlien, sa samatlu ratom, da i cosmos samatle, tavisu pali, milkerzovebeli, rasnișna, ostkvat, isrom kalanis, evihard, rugur zian, smia, enos. Amuze, ahmadobebi, tkvat, armodgenebi, am fost ideolog zireba, tkvat, scovrebi, smagram, scovri, tkvat, sahmicu, svalde bulebaro, scovri, tkvat, hire bulebebi, visez, sa zugadoi, pasim, halsuis, visez, sem sahure, bo, mi-am agaldit, ja, unul, tkvat, ca te vedero, scoli smer hidan, i osam zem celoba, mereruca, i urdul, tkvat, samatlis, scoli, și mohtebian. Adamiane, am zis că ideea pro pacari, o la sete scola, cu acolo, au lipit, cum stuc, hoi, ce ar mă buzi, asta, o la ho. Igat, mă gali dozit, i hoi, sau bari, am sa i trebze, dar mint alul, mint alul problema su heda, mint alul rom. Dar mint alul, tu ai neha, mi hoi, da, am trebuit na cili, va tu atam, i urdi ul scola, tu at, tu at, ca buci de base, tu at, corife, vi sta sa hele, va tu at, mosa martle, vi sta, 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 გავაკეთოთ ხო და ამის მაგალითები თქვათ სხვა ქვეყნებში თქვა და ისე მე ამერიკა მიყვარს ძალიან და ამერიკის მაგალითი ცნობილი თემებია ხო მარშალი მედისონის იმის წინააღმდეგ ესე როცა იქნებოდა აი ამოთმაში ესე შექმნა საქართველოსში სამწუხაროდ ეგეთი ისტორიები არ არის ძალიან ისტორიები გვაქვს რომ როგორ თანამშრომლობს გამარჯვებულ ხელისუფლებასთან კონკრეტული სასამართლო კლანი და ხალხმა უნდა იცოდეს მოქალაქემ უნდა იცოდეს რომ მოქალაქე პირველ რიგში მოსამართლეც მოქალაქეა და მოქალაქე მოსამართლე როგორც მოქალაქე უნდა იცოდეს რომ ის უნდა იმსახურებოდეს იმ თავის მუნდირის ღირსებას პირველ რიგში თუ მანტიის ღირსებას და აი ასეთი მოქალაქეობრივი მაღალი პოზიციიდან უნდა იღებდეს გადაწყვეტილება შეიძლება კარგი პროფესიონალი იყოს ადამიანი მაგრამ თუ არა აქვს მაღალი მორალი და ზნეობა როგორც მოქალაქეს წყალში აიყრება ყველაფერი და ამის მაგალითებიც გვაქვს რომ ნიჩს და გამოცდილება სახმარენ ცუც საქმეებს ამის პრაქტიკებიც გვაქვს ჩვენ რომ ასე ვთქვათ სამართლებრივი და პოლიტიკური ვერეშმაკობა დავარკვათ ამას ძალიან ძიმეა მე ცოდნასთან ერთად და განათლებასთან ერთად მაღალი მორალი და ზნეობა საჭირო მე არ ვარ მორალისტი და არ მიყვარს ლაპარაკი მაგრამ როცა ადამიანის ბეწ ეხება როცა საკუთრებას ეხება როცა ღირსებას ეხება საკითხი სწორედ ესეთი მოსამართლე გვჭირდება ჩვენ თქვენ რას ახლა ამბობთ რაღაცნაირი
problema, რომელიც ნებისმიერ პერიოდზე შეგვიძლია გავავრცელოთ, თუნდაც საბჭოთა კავშირი, თუნდაც ვარდების რევოლუცია. ანუ ჩვენ სამწუხაროდ მე ესეთი შტაბეჭდილება დამრჩა, სულ ახლა ხანს დავამთავრე უნივერსიტეტი და მათ შორის მიუხედავად იმისა, ვთვლი რომ ძალიან კარგ უნივერსიტეტში ვსწავლობდი, გარდა გამონაკლის შემთხვევებისა, არ მომყარხდებოდა ხოლმე შეფასება არსებული სისტემისა. ჩვენ არ გამოგვიცდია რატომღაც და არ შეგვიფასებია საბჭოთა კავშირის მემკვიდრეობა, არ გაგვიაზრებია ტოტალიტარული წარსული. ამის შემდეგ არ გაგვიაზრებია 90-იან წლებში მომხდარი არაერთი რა, ანუ სამოქალაქო ომიც და მე აფხაზეთის დაკარგვაც. ამის შემდეგ რევოლუციაც, ვარდების რევოლუციაც არ გაგვიაზრებია და საბოლოო ჯამში თუ კი ესე მივყვებით, უკვე რამდენი წელია ძალიან გაფანტულად არსებობს ჩვენს ისტორიაში და ცნობიერებაში რაღაც მოვლენები, რომელსაც თავისი აზრი არ აქვს. თქვენ რას ახლა ახსენეთ, მე ესეთი შტაბეჭდილება შემექნა, რომ მათ შორის უნდა გავიაზროთ სასამართლო, როგორც კლანური მართლობა სასამართლოში, როგორც აი ასეთი მოვლენა, რომლის გააზრებასთან ერთად საუბარიც და იქნება ეს სკოლაში თუ იქნება ეს უნივერსიტეტში, ამას საუბარი არ უნდა იყოს რაღაცა ლექციის შემდეგ, არამედ თვითონ სალექციო ფორმატებით შეიძლება ამას დაერთოს, ხო? ეს იდეა, რაც ახლა თქვენ თქვით, რომ ჩვენ ამ საზოგადოებაში ამის ცნობიერების ამაღლებით თუ რას ნიშნავს საბოლოო ჯამში კლანური მართლობა სასამართლოში, ერთ-ერთს რომ მართალია სოციუმს და საზოგადოებას, რომელიც ამ სფეროთი არის დაინტერესებული, ზოგადად მთლიანად საზოგადოებას, გააცნობიერებინებს იმ უარყოფით ეფექტებს, რამაც საბოლოო ჯამში დღევანდელ დღემდე მოგვიყვანა. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მივდივართ იქამდე, რომ ინსტიტუციურ დონეზე ხო არ არის რაიმე კიდე გასაკეთებელი, მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ ხოლმე ეგრეთ წოდებულ ორმაგი უმრავლესობის პრინციპს, ხო? და ამას, მაგალითად ამას თუ ეთანხმებოდით, ან რამდენად შეიძლება რომ ამან რაიმე შედეგი გამოიღოს. ჩვენ რაც პრაქტიკავ ნახეთ, თქვათ და ბოლო ცვლილებებით რაც მიღებული იყო და ესეც ამბობს მართველი პარტია, რომ თითქმის ყველაფერი გაიზიარეს და ჩვენ რაც თუ კიდევ ერთხელ ვამბობ, აი თუ იმ რაღაცა კომუნა საზოგადოება სადაც არის ეს მოსამართლეების, იქ თუ ჯანსაღი ჟანგბადი არ შევიდა თქვათ იმ პროცესში, ჩვენ ვერ მოვიგონებთ იქ ვერცეთ სისტემას, სადაც გადაწყვეტილების მიღება უმრავლესობით არ მოგვიწევს, ხო? ეს კლანი არის და კლანის ნაწილია ეს ხალხი და მაგრამ რაც არის გასაკეთებელი, მათ შორის ორმაგი დამტკიცება, ვთქვათ, ორმაგი ფორმის ეგ კარგი სისტემა არის ნამდვილად, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საერთოდ მე მგონი მოსამართლე ამ მოწმობაში მოსამართლე წევრების ნაწილი შესაძლებელია, ვთქვათ, შემცირდეს იუსტიციის საბჭოში. ანუ უმცირესობაში აღმოჩნდნენ? ხო, შევამციროთ და იმ მაღალი რეპუტაციის მქონე ორგანიზაციები, ვინც არის ადგილობრივი, ვთქვათ, და ასევე შეგვიძლია მოვიწვიოთ საერთაშორისო ორგანიზაციები. აი ამათი კვოტა გავზარდოთ და გარდამავალ ეტაპზე აი ასე წავიდეთ, რომ ვინაიდან შიგნიდან მე არ ვიცი რა მექანიზმი უნდა მოვიფიქრო, რომ უმრავლესობა ვერ ახდენდეს გადაწყვეტილებაზე გავლენა. სამწუხაროდ უმრავლესობა ასეთ ერთ გულირაზე წყდება. იქაც არიან უამრავი პატიოსანი ადამიანები, რომელსაც არ უნდა არც სისტემის მსახური იყოს, არც კლანის მსახური იყოს, მაგრამ ამ ადამიანების არსებობისთვის ხელსაყრელი გარემო უნდა გავაჩინოთ ამ სისტემაში, რომ სუბთა ჰაერი ბევრმა ისუნთქოს და ეს ადამიანები საბოლოო ჯამში აღმოჩნდნენ უმრავლესობაში. ჩვენ ესე უნდა აი ამ გზით უნდა წავიდეთ, მე ამაში ვხედავ გამოსავალს. მაშინა შეგვიძლია რაღაცნაირად თავად მოსამართლეებზე უშუალოდ პრობლემა ვინც არის იმაზეც ვისაუბროთ, ამაზეც ვეკითხები ხოლმე ჩვენ სტუმრებს და მე სხვა პოლიტიკურ პარტიების შეხედულებებს კითხავთ, იზიარებთ თუ არა. უმთავრესად საკითხი, რომელიც სავარაუდოდ საზოგადოება რაღაც პერიოდის მერე გადასაწყვეტი გვექნება, არის ის, რომ ის ვისაც ჩვენ ვამბობთ, რომ არის კლანი და კლანური მართლობის სათავეში, მათ აქვთ მათ ნაწილს უმრავლესობას თუ არა, შეუხედულებას გარანტია, რომელიც თქვენ ახსენეთ, ანუ ის ადამიანები უადოდ არიან დანიშნული სასამართლო ხელისუფლებაში, თან საკმაოდ მაღალ თანამდებობებზე და საქართველოს კონსტიტუციაც ამბობს, რომ ეს ადამიანები უადოდ უნდა იყვნენ საკუთარ თანამდებობაზე. მაგრამ, ნუ შეიძლება ადამიანები შეთანხდეთ, პოლიტიკური შეთანხმება შედგეს და მათ რაღაც
მოუხერხოთ შეიძლება ცივი სიტყვა, მაგრამ მათი ბედი პოლიტიკურად გადაწყდეს სხვანაირად. Და ამაზე მაინტერესებს თქვენი კითხვა, რას ფიქრობთ, როგორ შეიძლება რომ სასამართლო გაიწმინდოს ასე სიტყვას გამოვიყენებდი იმ ადამიანებისგან, რომელიც მართლმსაჯულებას არ ახორციელებენ ისე როგორც მისი ინსტრუქცია, არამედ იყენებენ პოლიტიკური მიზნებისთვის. ეს მაინტერესებს ძალიან. Მე ვფიქრობდი, რომ მაგას დავარქვევდი განზავებას, ანუ ესენი ხوارიან დანიშნული თქვათ რაღაცა ვადით. ეხა პირდაპირ კონსტიტუციას შევეხოთ და ამის უფლება მე არ დავუშვებ მე. რომ კონდეთ შესაძლებელი. არა. მე ვიტყურო გავაჯანსაღოთ, შეგვიძლია რომ ახალი ხალხი დავამატოთ პროცესს და ეს გადატვირთულობა რაც არის, უფრო ნაკლები წილი ამაზე მოვიდეს, მაგრამ ეს არ იქნება სამართლიანი, იმიტომ რომ ერთ საქმეს თან იხილავდეს თქვათ მიუკერძოებელი კვალიფიციური მოსამართლე და მეორეს რა დააშავა იმას, ვისაც მოუწევს, მაგრამ აი ამ გზით უწავალთ, რომ შეურევთ, ანუ განზავება მოხდება, საერთო ჯამში პატიოსანი, კეთილზინდისიერი, პროფესიონალი მოსამართლეები ამოჩნდებიან. მოსო თავარია პირველი ნაბიჯები გადავდოთ, ეხლა არის სტაგნაცია სრული. პირიქით, ეხლა კლანი კიდე უფრო იზდის თავის გავლენას და შეგვიძლია ვთქვათ, რაღაც მაფიის წესებით მართავს სისტემა, სტაბილიზება მოჭება, რომ ვინც ამ კლანს ღიად უპირისპირდება, სისტემა ავტომატურად აგდებს ამ ადამიანს ქუჩაში და ეს რაღაცა უმერტას კანონებით არის, ყოველ ჩუმად არის და არავინ ამაზე არ ლაპარაკობს სასამართლო სისტემაში. ძალიან სამწუხაროა ჩვენ გაგვიჭირდება ეხლა თითქმის ჩამოსათვლელია მოსამართლეები, რომელიც ღიად დაუპირისპირდა კლანს და სასამართლო სისტემაში დარჩა. ეგეთები ძალიან ცოტა. მათ შორის ის ადამიანები, რომლებსაც ჩვენ ქონდა საუბარი კეთილსინდისიერი მოსამართლეებიც, რაღაცნაირად ერიდებიან ხოლმე. ოჰო, უმაღლესი ხალხენა უმერტა კი. კი. სხვა შორის ზოგიერთი პარტია ამბობს და აი უკრაინის გამოცდილებას იზიარებს ხოლმე, რომ რაც მოხდა 2014-10-14 წლამდე მართლობის პერიოდში, რომ ადამიანებმა გადაწყვიტეს ლუსტრაცია ჩაეტარებინათ სასამართლოში და არ მხოლოდ სასამართლოში, ზოგადად საჯარო სამსახურში და გაეწმინდათ ის ადამიანები, რომელიც 2010-14 წლამდე იკავებდნენ საჯარო თანამდებობის მართველ პოზიციებს. თქვენი პარტია თუ ეთანხმება ესეთ? მეთანხმებით, რა თქმა უნდა. ესეთ. კი, ჩვენ შეგვიძლია მე ბოლთ არ გავაგზელე ხა და არ წავედი. შეგვიძლია ასევე ალბანური მოდელი, ხოცა კეთილსინდისიერების ტესტს ვერ აბარებენ მოსამართლეები და მე დარწმუნებული ვარ. თუ შეიძლება მაყურებელმა არ იცოდეს და რომ მოყვეთეს. კი, აქ არის საუბარი იმაზე, რომ კეთილსინდისიერების და კორუფციულობის ნაწილში ტესტს ვერ ჩააბარებს 90% ამ კლანის წევრი მოსამართლეების, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა. მე მინახია ამათი სახლები, მე მინახია ამათი თქვა ქონება, ამათი ბიზნესები, ჯოლებიოთ ჩართული არიან ამ ყველაფერში. ვერც ერთი მოსამართლე თავის პატიოსანი შრომით და ხელფასით ვერ დაასაბუთებს, რომ კანონიერ შემოსავით არის აქვს მიღებული ის ქონება, რაც აქვს. აჰა. და ეს ალბანური კეთილსინდისიერების ტესტი რას გულისხმობს თვითონ? თვითონ ტესტი მე როგორც ვიცი ხა ღმათ არ შემისწავლია ეს საკითხი, მაგრამ გულისხმობს იმას, რომ კონკრეტული მოსამართლეები გადიან ამ ტესტს და ვინც ვერ ასაბუთებს ამ რაღაცას მიდის სისტემიდან, რა ის მე მგონი კარგი მექანიზმია და ამის კაფეტები გამოყენება შეგვიძლია. ძალიან ბევრი მოგვაშორებდა ამ თქვა. ერთი, ანუ რამდენიმე ვერსია გამოიკვეთა საბოლოო ჯამში, შეგვიძლია დავახარისხოთ კიდეც. ერთი არის სრული ილუსტრაცია, რაც გულისხმობს, რომ სრულად გაწმინდო სასამართლო ამ ადამიანებისგან. მეორე არის, რაც თქვენ დაასახელეთ, რომ კეთილსინდისიერების ტესტი ან ინდივიდუალურად შეამოწმო ეს ადამიანები, ვისგანაც იკვეთება რაღაცნაირი გარემოებები, რომ ან დანაშაულის ნიშნები არსებობს, ან მართლა პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება მიიღო, ისინი გაუშვა მხოლოდ და სხვებს არ შეეხო. მაგრამ საბოლოო ჯამში მგონია, რომ მაინც მოუწევს საზოგადოებას ამის გადაწყვეტა, შეიძლება ხვალ არა, მაგრამ რაღაც პერიოდში. ამაზე მსჯელობა მგონია, რომ მნიშვნელოვანია. და სწორედ ამიტომაც დაგისვით ეს კითხვა. და ნუ თქვენი პარტიის პოზიციაც ნუ აღხრი გასაგები არის, რომ ეფხრობით იმას, რომ რაღაც მეთოდით, მაგრამ მაინც მოხდეს ამ ადამიანების სისტემიდან წასვლა. თანდათანობრივ და ეკვატორეთ და ბოლოს. დიახ, მაგრამ და ახლა უნდა ახსენო უკვე სისტემაში მოსვლა. ანუ ადამიანები, რომელსაც სურთ რომ გახდნენ მოსამართლეები, აქაც არსებობს ბევრი პრობლემა. დღეს არსებული იუსტიციის სკოლას, ეგრეთ წოდებული იუსტიციის სკოლა, რომელიც მოსამართლეებს არჩევს და ამ მოსამართლეებს
mere nișnos pirlul instanții să samartlo și să-i chleba es ierarhiul isla uzene să samartlo de arăti angariș copila majoritatea podcastului cu visa obreț partea mocală care este aromat gelebtaro e sari se retertim tavari problema kide rom garda imisa rom să samartlo gadatirtuli a retertim izezi aris rom mosamartlebi araris da mosamartlebi raudenoba da sakmaris mosamartlebi raudenoba imitu araris rom Arim să curebem visat surs, o să martleu bac la nis an dobas. Dobas, da, sistemul și imi dobas, vei cu debia. Am creura și hadule pe bidea cu tauidan sa xenet, zogadit armod genebi, rogoriu na icos mosa martleda. Arsebul sistema romit ahten selecțias, mosa martleu bism survel iuriste pșoris, că ne-a zis ramden sa martleania, da tu chiar rogoșele baroes. Nu, dar ce întreba, justiție, școală, ce ori s-a samut la reforma zău, la paracaut, tot instituții, organa hlebe unde am mohte stea, naclebi mecanismi de berchet, unde dau tot, tot, te interese bulim, haris, mier, anu, și să-ți leblu baze, tot, profesionalism, ze, că te-l simți siere baze, tamu ki de bulim sistemul, o să ari, o să-i gătiți că te-l ne baze, trebuie să rugurare, hon tu, Adamian Jarsarge Bruns Dobit, Rusdam Taurus, Jairus, Justiții, Școlă, și el a fost indihani moțios, reșit gobovit, musa martle, carat genen, hois, acest sistem al ideea, hoila hteba, sahuri, ați auzit, da, atât. Cargi, un arebi contest profesiul, Adamian, atât, mahali calibiți, robit ca mui ce odes, mai însuțeus, clani s-au sahur chat, că s-a nu, s-a gamut stoi, că tot debul period, Gaiarus, Gai Testos, Agalitate, mi-e zvicavit, dacă aveți bulit, poate, acție bistros. Da, ismo sa martele, ha, guarsa, da, vasa, haleb, romelic, ihot, regiunii, dacă nu sunt, dați na urebulia. Hvelea, am asit politicuri, motivi, dacă aveți bulit, ha, ce sunt, zahi, administrații, ulcesi, dacă aveți bulit, zvicavit. Hvelea, sakmia, am asit cere voda, da, ha, gavigeru, da, uci na urebine, dați na urebine, anu, dobe moi povano. Hvelea, hovac, am șap sa kmes, verga, ca te vse, șap sa kmeti, treba politico se bistupat. Tu dați administrația ulcesit. Aia se te odgule, vi stați ceva. Anu, ce e nu da și eu cu nat mecanisme, romelic, justiții, scola și manciuris, etil nebaze, chiar ich neva vigați stamu kitabu. Arameți sistemul aicos, romelic automaturat, cam moarce, ăsta că am scos pe cine ați zgan, că ți-l simți în mahal calificații scone, adamian se, adamian e psa, da, im adamian e psa, romelic să-ți arga cine ce se va misiunea. Am mașina cu un ochit hot, este ერთ-ერთი არის რეალურად ორი პოლიტიკოსი, პოლიტიკური პარტია გირჩი, ორი გირჩი არის ახლა პოლიტიკური ორი პოლიტიკური პარტია ეს გირჩი, მე თავისუფლება და გირჩი, ძველი გირჩი, რომელიც ამბობენ რომ მნიშვნელოვანია არჩევითი მოსამართლეები. ვიცნობ გემაქს სისტემას. და იმის მაგიურად რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა იუსტიციის უმაღლესი სკოლა, რომელიც ასე აკომპლექტებს იუსტიციის საბჭო, რომელიც კლანური მართველობით ცდილობს საკუთარი უფლებამოსილებები განახორციელოს, ჩვენ უნდა შევქმნათ ალტერნატივა და ერთ-ერთი ალტერნატივა წარმოუდგენიათ არსებითი მოსამართლეები. Და მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია, რამდენად შეიძლება რომ ეს იყოს დასაშვებიან, ემხრობით თუ არ ემხრობით და რატო. საქართველოს მართლობით სისტემას თქვა, მათ შორის საარჩევნო სისტემას, სადაც რომელიც თქვა არის წყარო ხელისუფლების, მათ შორის წესი იყოს საზამთრო ხელისუფლების წყარო. Ali ძალიან დაზიანებული, ასე ვთქვათ. Და ძალიან დიდი არის манипуляციის ხარისხი ამ ჩვენი არა. თუ არ გვივარგა თქვათ, ასე არ არის რომ სხეულის რაღაც ნაწილი თქვათ კარგია და რაღაცა ცუდია. ყველაფერი თანაბრად დაზიანებულია ამ ქვეყანაში და რა თქმა უნდა ადამიანებს ვენდობი მე ადამიანების ნდობა მაქვს. Რომ სწორად ჩემას გააკეთებენ დიდწილად, მაგრამ ჩვენ თუ გავითვალისწინებთ ქართული არჩევნების ტრადიციას დღემდე რაც იყო მომავალში რასაც შევცვლით ეგ სხვა საკითხია რომ კრიმინალური ავტორიტეტების ეგრეთ წოდებული ქუჩის ბიჭების გამოყენებით როცა ხდება თქვა ქუჩების დალაგება და საარჩევნო ბნების დალაგება ამ სისტემაში აი ამ პირობებში არჩევითი მოსამართლე კიდევ უფრო დიდ რისკებს გაზრდის რომ ადამიანები ეგრეთ სინდისერი ადამიანმა როგორ თუ ერიგებს თქვა არჩევნებს კეთილსინდისიერმა მოსამართლემ შესაძლებელია ვერ მოიგოს არჩევნები და კიდევ უფრო ასე ვთქვათ ქუჩის და კრიმინალების და კლანის გამოვლენის ქვეშ ადამიანი კიდევ უფრო პოლიტიზირებული გავხადოთ შესაძლებელია ამით სასამართლო სისტემა. Მე ამ რისკებს ხედავ ამ თავრობის პირობებში, ამ ხელისუფლების პირობებში.
ჩატარებული არჩევნები ამაზე მეტყოლებს და ამ პირობებს ჩატარებული თუ არ ვარ გათქვათ ასარჩევად თვითმართველობის და თქვათ საპარლამენტო პარლამენტის არჩევნები თუ არ არის ამახლიანი და ვერ ვლინდება. Სწორედ მე კიდე უფრო რისკს ხედავ რომ უფრო კიდე უფრო პოლიტიკურად ანგაჟირებული მოსამართლეები შეიძლება მივიღოთ. Ასე უცებ ამ სისტემაზე გადასვლის დროს. Საერთო წინააღმდეგი არა ვარ ამ სისტემაზე. თქვენი პოზიცია გავიგე, რომ თუ კი ზოგადად წინააღმდეგი არ ხართ არჩევით მოსამართლეების, უბრალოდ წინააღმდეგი ხართ არჩევითი მოსამართლეები იყოს ამ ხელისუფლების პირობებში, კი. საარჩევნო სისტემის დობა არა მაქვს, კი, დობა არა მაქვს. და მეორე ალტერნატივა, ასევე მეორე ალტერნატივა, რაც ამბობენ ხოლმე, არის ნაფიცსაჯულთა სასამართლო, რომელზეც ბევრ ადამიანს განსხვავებული ხედვა აქვს, გჭირდება თუ არ გჭირდება. ასევე არის ხედვა, რომ არა მხოლოდ სისხლის სამართალში, არამედ სამოქალაქო სამართალში შეიძლება და ამის არაერთი მაგალითი არსებობს. ახლა სამწუხაროდ დაახლოებით 10-დან 12 მუხლამდე არის, რომელზეც ვრცელდება ნაფიცსაჯულთა სასამართლოს იურისდიქცია. თქვენ ეთანხმებით თუ არა, რომ ყველა ისეთ დანაშაულზე ვრცელდებოდეს, რომელიც ითვალისწინებს პატიმრობას და თუ კი არა, რატომ? Ну, ნაფიცსაჯულები ქართულ სამართლის სისტემაში, მე მგონი, მაინც ახალია, 10 წელია ხო, თუ რამდენი წელია? 2010 წლიდან არის. ხო, 11 წელი არსებობს ჩვენ სისტემაში. რისკებს ხედავ, რისკის გარეშე არ არსებობს მე ცვლილებების მომხრე ვარ, ასე ვთქვათ. ჯერ ფილოსოფია არის, რომ ცადოთ, გამოცადოთ, ხო? ამ სისტემას, რომელიც და თქვენ ახსენეთ, ძალიან ისტორია, ხო? და ეს ისტორია არის ძალიან ძიმე. ჩვენ გონდა საქართველოს სასამართლო არის სამწუხაროდ მემკვიდრე იმ ტროიკების, რომლებიც მასიურად დასამართლებდნენ ხალხს ტკიცებულებების გარეშე, ხო? აი ამის ნაწილი არის ამ საბჭოთა სასამართლოს გავლენა უფრო დიდია საქართველოზე, ვიდრე თქვა ცივილიზებული დასავლური ქვეყნების სასამართლო პრაქტიკის და სამართლებრივი სისტემის, ხო? მე ნაფიცსაჯულების სისტემას გაზრდას დაუჭერ მხარს, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო პატარაა და შეიძლება სოციალური ნაცნობობის წრე, თქვა ნაფიცსაჯულების მიუკერძოებელს გაგვიჭირდეს ვიღაცა-ვიღაცის ახლობელი არ იყოს, მაგრამ მე მაინც ვდიდი გარდამავალ ეტაპზე ნდობა უფრო მექნებოდა ნაფიცსაჯულების ინსტიტუტის, ვიდრე თქვა თუნდაც არჩეული მოსამართლეების. ეს კითხვები იმიტომ დაგისვით, რომ რაღაცნაირი რეფლექსია შევეცადე წინა პოლიტიკურ პარტიებთან დიალოგი, თქვენთანაც გამომეტანა, თქვენი პოზიციებიც გამეგო და მაყურებელსაც გაეგო ის პოზიციები საბოლოო ჯამში თქვენ ან პარლამენტარებმა და პოლიტიკოსებმა უნდა განახორციელოთ მართლმსაჯულების რეფორმა და რომ იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა დაახლოებით ვინ რას ფიქრობს და რატომ ფიქრობს. გარდა იმისა, რომ თქვენ რა ხედვები გაქვთ, მათი ხედვებიც ამიტომ წამოუწია წინ. საბოლოო ჯამში რაღაცნაირად შეგვიძლია შევაჯამოთ ის თუ რა არის მთავარი პრობლემა და ამ პრობლემის მოგვარების გზები, ხო? რომელიც რაღაცნაირად კოალიციური შეთანხმების ნაწილი შეიძლება აღმოჩნდეს. ბევრი პარტია ეთანხმება თქვენს მიერ დასახელებულ მათ შორის გეგმებს. და ერთი კითხვაც მინდა დაგისვათ, მანამ სხვა საკითხზე გადავიდოდე. თქვენ გაქვთ გამოცდილება წინა ხელისუფლების როგორც იურისტი ამ პროცესს აკვირდებოდით და როგორც პოლიტიკოსი ამ პროცესს აკვირდებოდით, როგორ იცვლებოდა ხელისუფლებები და ამ ხელისუფლების მიერ რაღაც რეფორმები როგორ ტარდებოდა. და როდესაც თქვენ შესაძლებლობა გექნებათ, რომ დაიწყოთ ამ რეფორმის განხორციელება, ერთი არის, რომ რეფორმას ახორციელებთ, ანუ ყველაფრის სათავეში ხართ და მეორე, როდესაც ამ პროცესის გამოცდილება გაქვთ და იცით, რომ გარდა იმისა, რომ თქვენ შეიძლება პოლიტიკური ნება გქონდეთ და ახორციელებდეთ მართლმსაჯულების სისტემის რეფორმას, კიდევ ხო არ არის რაიმე საჭირო, ან სოციალური თვალსაზრისით, ან რა ვიცი, რომელიც მნიშვნელოვანია რეფორმა რომ იყოს წარმატებული და რეფორმა რომ შედგეს. ამის დაკვირვება ხო არ, ამას ხო არ დაკვირვები ხართ და თუ დაკვირვები ხართ, თუ გაგვიზიარებთ? ნებისმიერ რეფორმას, თქვა, როცა საქართველოსში გვაქვს ჩვენ პრაქტიკა, რომ ბევრი რეფორმა წამოსულა ზემოდან ქვემოთ, ხო? და შემდეგ ამ რეფორმა გამითარება შეწყვიტა, თქვა, აი, ვერ წავიდა იმ ტემპში, თქვა, პოლიციის რეფორმას გულისხმობ, იუსტიციის რეფორმას გულისხმობ, თქვა, იუსტიციის სახლებს.
როაკვირდები თქვათ დროინდელი რეფორმების დროს აჩესტომებიც იყო დაშვებული, ეს ასია საჭირო და მორჩა და ეს უნდა გავაკეთოთ. არა, უფრო მეტი მუშაობა ჭირდება საზოგადოებასთან. აი რაღაცა რო იცვლება, ბევრი დრო უნდა დავხარჯოთ იმაზე, რომ ეს არის სწორი აუხსნათ საზოგადოებას, რომ რეფორმის დროს კონფლიქტში და წინააღმდეგობაში არ შევიდე საზოგადოებასთან. აი მე ამას გავაკეთებდი, ამის დანაკლისი მაქვს, რომ ცნობიერების ამაღლებას დავარქმევ ახლა ამას, მაგრამ ინფორმირება დავარქვათ. მოდი, უფრო მეტი მუშაობა, იმიტომ რომ ცვლილება არ ხორციელდება, ვერ იქნება წარმატებული იმ საზოგადოების აქტიური მონაწილეობის გარეშე, რომელსაც უნდა გავრცელდეს ეს ყველაფერი. აი ეს დააკტა ამ პროცესს, ამ რეფორმებს და მე თუ და მექნება ალბათ გადაწყვეტილების პროცესში მონაწილეობის შესაძლებლობა, მაქსიმუმს გავაკეთებ, რომ თანამონაწილეობით საზოგადოებასთან, თანამონაწილეობის საზოგადოების ინფორმირებით განვახორციელოთ მომავალშენების მერეფო. სხვათა შორის არსებობს ერთ-ერთი წიგნი, რომელსაც ქვია წინა პოდკასტს ვახსენე, როგორ ვამუშაოთ დემოკრატია, სადაც აკვირდებოდნენ აკადემიკოსები სამართლის სფეროს. აკადემიკოსები როგორ იმუშავებდა იტალიაში განხორციელებული ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა, ინსტიტუციურ დონეზე ცვლილებები მოხდა, სხვადასხვა რეგიონს აკვირდებოდნენ და ყველაზე ეფექტურად მუშაობდა ის რეგიონი, ის ადგილობრივი თვითმმართველობა, სადაც ინკლუზია იყო, სადაც პროცესები იყო ინკლუზიური, ანუ წარმომადგენლები, ანუ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და ადგილობრივი ადამიანები, რომელიც ამ ადგილობრივ თვითმმართველობას შეადგენდნენ, ინფორმირებული იყვნენ რა ხდებოდა, როგორ დაეგეგმა ცხოვრება და ასე შემდეგ. მე მგონია, რომ ამ ქვეყანაში რაც ხორციელდება და განხორციელებულა, შეიძლება ზოგიერთი რაღაც მართლაც წარმატებული აღმოჩნდა და ესეთი გამოსვლებიც გვაქვს, რომ შეიძლება ადამიანებს დიდი ხანი ისეთი საჭიროება დაგიდგეს წირო, ვერა უხსნა და განხორციელება უფრო საჭირო იყოს ვიდრე იმის მოცდა, რომ ჯერ დროის დაკარგვა, მაგრამ თანამონაწილეობა შეგვიძლია. მაგრამ საბოლოო ჯამში აი რაც ხორციელდება, ის ადმინის ქვეყანა და კითხვაც არის ხოლმე, ხო, როგორი გზით მიდის ქვეყანა, ადამიანებს არ აქვთ წარმოდგენა რა კეთდება და რატომ კეთდება და მე ვისურვებდი, არ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება შემდგომში პოლიტიკური აქტორი, რომელიც ამ ყველაფერს გააკეთებს, რომ ეს მართლაც ასე იყოს, რომ ინკლუზიურად მოხდეს მართლმსაჯულების სისტემის რეფორმა. ეს პოდკასტიც ამას ემსახურება, რომ წინასწარ შეომზადოთ ადამიანები და მსმენელი, რომ როგორი შეიძლება წარმოედგინოთ მართლმსაჯულების სისტემა და გამიხარდებოდა თუ მართლა ასეთი პროცესი ჩატარდებოდა შემდგომში. და ბოლოს, რასაც ვიკითხები ხოლმე ყველა სტუმარს, არის ერთ საერთო კითხვა, რომელზეც პასუხი მაინტერესებს. რომ მქონდეთ შესაძლებლობა ეს მოცემულობაში კონსტიტუციის ცვლილებისა, რას შეცვლიდით დღევანდელ საქართველოს კონსტიტუციაში? შეიძლება რამდენიმე ჩამოთვალოთ, როგორც წესი აი 2-3 ამბობენ ხო. Ну, ერთი გასაგებია, რომ სასამართლოსთან დაკავშირებით რაც ცვლილებას გაახორციელებთ, მაგრამ კიდევ ხო არ არის რაიმე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა და ეს პრობლემა სათავეს სწორედაც კონსტიტუციიდან რომ იღებს. მე რასაც ვფიქრობ, თან კონსტიტუციონალისტი ვარ და ბევრი მიფიქრი ამ საკითხებზე. მაინც ვფიქრობ, რომ რაღაც გარდამავალ ეტაპზე ქვეყანაში შეიძლება ღირდეს ამ პრაქტიკის გათვალისწინებით, რაც არაფორმალურ მმართველობასთან დაკავშირებით გვაქვს, ნახევრ საპრეზიდენტო მოდელის დაბრუნება ქვეყანაში, იმიტომ რომ არაფორმალური მმართველობები ავიდოდ თავიდან და ის ძალაუფლება იყოს ხალხიდან მომდინარე და იყოს ლეგალური. მე არ მიყვარს ეს არაფორმალური მმართველობის მოდელი და ეს მოდელი ახლა რაც გვაქვს ჩვენ, ძალიან ეხმარება ამ ტიპის მმართველობის არსებობას ქვეყანაში. ჩვენ უყავდეს არჩეული პრეზიდენტი, ძალაუფლებით ძალიან ძნელი იქნებოდა თქვა ვინმეს დაქვემდებარებაში მისი ყოფნა, ბუნებრივად გამორიცხული იქნებოდა. ეხა გამოდის, რომ მონარქი მეფე არსებობს თქვა, ასე თქვა, როგორც ირანშია თქვა, ხომეინი რაღაც სულიერ ლიდერი და ამ სულიერ ლიდერს ემსახურება მთელი სისტემა და მე მირჩევნია, თუ ესეთი ჭირდება გარდამავალ ეტაპზე საქართველოს და ქართველებს, ეს იყოს ხალხის მიერ ლეგიტიმური არჩეული ხელისუფლება. აი ამაზე ნამდვილად დაფიქრდებოდი, რომ ამ მოდელზე ხო არ უნდა გვეფიქრა თქვა, საპრეზიდენტო მოდელზე. გასაგებია თქვენი პასუხი. საბოლოო ჯამში მადლობა კიდევ და გადაგიხადოთ, რომ მოხვედით, თქვენი ხედვები გააცანეთ საზოგადოებას, მეც მომეცით შესწრულო, რომ
გავცნობოდით თქვენს ხედვებს, კითხვებს და მისვა და მანამ მორჩებით კამერა არის აქეთ და შეგიძლიათ ნებისმიერ საკითხზე მიმართოთ ამ მრჩევლს ადამიანებს და ამით მე შეგვიძლია რომ დავასრულოთ. მე რამდენჯერმე ვახსენე ამერიკის შეერთებული შტატები და თუ გადავხედავთ ისტორიას, როცა იქნებოდა თქვათ, როცა კონსტიტუცია იწერებოდა, ამის წამდათ იმ ადამიანებს, რომ დაფუძნებელი მამები ვინც იყო და მაშინაც დაახლოებით ის 13 შტატი შედგებოდა 5 მილიონი მოსახლეობისგან და დღეს საქართველოს ამერიკის შეერთებული არის 100 მილიონზე მეტია, ხო ზუსტად არ მახსოვს, შეიძლება 200 მილიონიც არის, ხო? მე მინდა რომ რო გავაწლები საუკუნის შემდეგ აი გადამოვალ ეტაპის თაობოთ, ხო? ეხა ფუძდება ქართული სახელმწიფო ფაქტიურად, მე მინდა რომ ჩემი სურვილი ასე დავწეროთ რომ რო გავა 150 წელი საქართველოს 200 მილიონიანი იყოს. დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ ამ მაყურებელსაც დავამშვიდობები და შემდეგ პოდკასტამდე მადლობა და ნახვამდის.